საკუთარი არჩევანი დააფიქსირეს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატებმა. ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის კანდიდატი ოლეგ ძოწენიძე სხვილისის 34 უბანზე დღის პირველ ნახევარში გამოცხადდა. იგი იმედოვნებს, რომ მუნიციპალიტეტის მოსახლეობა სწორ არჩევანს გააკეთებს. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ხმა ახალციხის მეორე უბანზე მისცა. გოჩა გვარამაძე დარწმუნებულია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მისი პარტია უალტერნატივოა. დავით თარხან მოურავი საქართველოს პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი მამუკა გოგოლაძე ახალციხის მუნიციპალიტეტში არ არის რეგისტრირებული. შესაბამისად ხმას თბილისში აძლევს. არასაპარლამენტო ოპოზიციის გამგებლობის კანდიდატმა ბახვა გელაშვილმა კომენტარზე უარი მოუცლილობის გამო თქვა. ქართული ოცნების კანდიდატმა ზაზა მელიქიძემ კი მეცხრე არხთან კომენტარის გაკეთება არისურვა. ხმა მივეცით ქართველი ხალხის კეთილდღეობას, საქართველოს გამარჯვებას და ჩვენ გონია, რომ რა ვიცი, ხალხი გააკეთებს თავის არჩევანს და დაიძრება ახალციხეში ეს გაჩერებული პროცესები და ხალხამდე მივა ის კეთილდღეობა, რასაც ხელისუფლება და კარგი მენეჯმენტი ქვია. გადასარევი განწყობა აქვს, ჩვენ გამარჯვებულები ვართ და ახალციხემ გაიმარჯვა.